Ukazlebia Borjomis Municipalitetchi Achal Dakorzine Bulta Programa Mokmedeps Romelits Ergera Dachmarebas Asor Mutati Laris Odenobiti Toalisineps. Programit Sarge Blobashe Udziliat Ulstukazi Borjomshia Registri Rebuli. Agnishul Programa Sahal Hodam Soligamo Echmaurada Diskriminati Uliuzoda. Programis Harvezeps Adamis Gamus Torebazesa Obroben Borjomis Municipalitetis Gamgeobashi. Shekaxeneps Agnishul Programit Borjomshi Owels Lurat Atobit Ojahi Sarge Blobs. Sahal Hodam Solmichna Soborjom. Municipalitetis midgomaris diskriminatsiuli, vinaidan am tanxis katsemisas mqedolobash miigeba mkholod mamakatsis registratsiis adgili da araris gatvalistsinebuli khalis registratsiis adgili, rats tavistavat aris diskriminatsiuli khalebis mimart da ganpirobebulia im mosazrebit da im stereotipuli ganqobebit, rom mamakats aqs dominanturi roli da aris eglet tsodebuli ojakhis uprosi. Sakhalkho damtsoma Borjomis municipalitetis mimarta, rom tanastsorobis saputzulze ganakhortsilos aghnishnuli programa da Tanchis Katsemisas, Gaitualis, Nusrokos, Mama Katsis, Asavik, Halis, Registracji, Sadgel. Zutorget, Sagma, Hnisa jest programu. Tumca, Getu, Dromesari, Gaitualis, Nebuli, Borjomis, Municipalitet, Territoria, Achlaczek, Nuli, Ujachibis, Dachmarebis, Miznis. Atkom, Dachmoc, Des, Harwezi, Romil, Salba, Tuachlu, Sagrebulus, Kdomoze, Kamusturdeva. Autosakzał się trwała mochta transportem przy centralur magistralce, Ertmanet Sapiris Piromi Martulebit Motrawi op Elida Pika Pisze Czacha. Tazara Lebulebi Achazicheseda Hashurism Tchorblebiarian. Mat komentarzy Arkaak etestum Sapirat Saubrebsi Agnishnestrom, Awaris Gamum Zowimizezi Sawaraudot op Elis Markis Automobilzet Ina Saburawis Taziane Bagachta. Awaris Shedegat Mrawlobit Taziane Bebimiro op Elis Mtrolma. Odstachutic Lisma Makaci Geo Hospital Sisborjomi Samedicino Centrzy Katariwanes. Მდგომარეობას ექიმები სტაბილურად აფასებენ. Საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის პირველი ნაწილი თაღიცრა. Pacjenty zogadli mdgomary obam, że ma damak ma kopile belie pacjenty aks mrawlobiti tramwebi gamokulewis periodzie, jak eta muslis gusechoskopia uri gamokulewa, asio jak eta gumkertis retkenoskopia. Mam, że ma pacjenty ari szok jest darbaši, da minutinari os monitoruli tako roeba, ta chteba konsultaciebi kon tramwatologis, neuropatologis ta kirurgis. Asi socfosacu stasiši da ziane bebi ari stacheba, mara monitoruli tako roebis kwešta autovet pacjenty. Borjomeli Nukzar Bakradze kulturuli memkwidreobis datsvis saagendos zinaagdeg. Bakradzis sachorebeli sakhli kulturuli memkwidreobis zekltan nuskhashia shetanili. Mepatrone sakhlis nuskhidan amoritskhva sitkhos. Tslebi am statusis gamo sachorebelis garemontebas vera kherkhebs da tskhoreba avariul shenobashi uzevs. Khokhelot avkheladze datseuli. Datsilerobi shekhelot kochebs. Datzelebs shoi zo es datseulia dobro. Ar uagetebni ar mdgomareoba. Ai ek shekhelis. Ai Suda palia. Ankuća su kola sahlija, metrame sa ugunesi, a še ne bulu. Magram, gire bulu ja, kara pjerak će čeli. Jez raca već sina, a im kvisaket, su mama će mi zgagete bulu da me zubeli nic hodili. Drak, jez ajvanic, če im gagete bulu ja samo za trame ceći. Ara pjerak. Ano, ahalija, an, kola peri ahalija da zueli, a gara peri agara. Aju, metrame sa ugunesi, abilafor. Gardam zidika dilemi, isari marto halot. 2016 წლის გაზაფხულზე სახლს პატარა აივანი მოაშენა. Იმის გამო რომ მშენებლობა უნებართვო იყო ჯარიმის სახით, ახლა სოლიდური თანხის გადახდა უწევს. 5000 ლარით რამდენიმე წლის წინაც დააჯარიმეს ფასადის შეღებვის გამო.
ეს აივანის შევღები მე აი ეს უარი ჩამოტყავებული უფრო ცუდი არ არის შევღები და მაშინ მომივიდე მაშინ გავიგე რომ რაღაცა საქმეში იყო ეს კულტურული ძეგლი მაშინაც მომივიდა 5000 დაგაიდიო ცუდ ფრად შეგირებია თო და ვინ კითხავ თქვენს ჩემს საქმეში შევღები და მაშინ თქვენ გამიკეთეთ აბა მე უთო დედა ჩემი გარდაიცვალა ესეც შევა ამ სახში ვერ იცხოვრი ისეც შევა ფანჯები არ იკეთება, კარებები არ იკეთება და მე უთხარი აღლა мама ჩემი ცხოვრობს მანდა და აფერ მოვიდეს. აბ ჩვენ ეგ სულა გვეკითხება, არც გვედარდება, რავი. ნუგზარ ბაქრაძე პარალელურად საკუთარი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეძენილ მიწის ნაკვეთზე მშენებლობის ნებართვას ითხოვს. მოქალაქე ბაქრაძე მოგმართა ჩვენ წერილი ას ნებართვა უნდა და მას საპროექტო დოკუმენტაცია რომლითაც უნდა აშენოს წესრიგში აქვს მაგრამ პრობლემა არის ის რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სამინისტრო არ აძლევს უფლებას. ეხლა რა ხდება? ჩვენ უპასუხეთ მოქალაქეს იმ კანონებით, რომელი კანონებითაც ჩვენ გვევალება ლაპარაკი. სხვა არაფერი არ ძალგვიც, იმიტომ რომ არის ძეგლთა დაცვის კანონი, სადაც არის აღნიშნული კაცრად, რომ კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეტანილი შენობა მათი ნებართვის გარეშე არ გადაკეთდება არანაირად. ამ ქუჩაზე ადგილობრივების შემოსავლის ერთ-ერთ მთავარ წყაროს ბინების გაქირავება წარმოადგენს. იმის გამო, რომ სარემონტო სამუშაოებს ვერ ასრულებს, ბინის გაქირავებასაც შესაბამისად ვერ ახერხებს. ერთადერთი, რასაც ითხოვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან, მისი სახლის და მიმდებარე ტერიტორიის ამორიცხვა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აღნიშნული პრობლემის შესახებ იციან. თუმცა ამბობენ, რომ ნუგზარ ბაქრაძის მოთხოვნები მათ კომპეტენციას სცილდება. ბორჯომში 200 წლიანი შენობები ასეთი და მსგავს პრობლემებს ძალიან ხშირად ვაწყდები. ემოციონალურ შემთხვევაშიც ნუგზარ ბაქრაძეს აქვს ეს პრობლემა. მისი შენობა სხვათაშორის დიდი გადაკეთებებისა და სიძველისა და რემონტების გამო აბსოლუტურად აღარ წარმოადგენს, რომ იცოდეთ, დანგრეულიც არის მომენტებში და საცხოვრებლად უარგისი ნაწილებიც აქვს. არანაირ პრობლემას ეს ღირებულებას არ წარმოადგენს. ერთი რამე დეტალი მაინც კონდეს კულტურულ მემკვიდრეობას რო უხდება და სტატუსში რო ჩასდეს, ან პილასტრა კონდეს, ან ჩუკურთმა, ან არაფერი მას არ აქვს და ამ კაცს არ აძლევენ უფლებას რომ ამ შენობას ან მიაშენოს, ან გადააკეთოს არა. სიტუაციაში გასარკვევად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს დაუკავშირდით. იმის გამო, რომ ამ ეტაპზე დავა მიმდინარეობს, მორიგი სასამართლო პროცესი 26 იანვარს არის ჩანიშნული. სააგენტოში პროცესის დასრულებამდე კომენტარზე უარი გვითხრეს. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. გაიგეთ, როგორი ამინდი გველის ხვალდა მომდევნო დღეებში. ხვალ 24 იანვარს ბორჯომში მზედა ღრუბელი იქნება. მინიმალური ტემპერატურა -3, მაქსიმალური კი 3 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან მზე იქნება, 10 საათზე -1 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. 3 გრადუსამდე გათბება ჰაერი 13 საათზე, 3 გრადუსი შენარჩუნდება 16 საათზეც. 0 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა 19 საათზე, -2 გრადუსი დაფიქსირდება 22 საათზე. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, მზედა ღრუბელი იქნება 25 იანვარს, სითბო 4 გრადუსი დაფიქსირდება. მოთავს 26 იანვარს, ტემპერატურა 2 გრადუსამდე დაიკლებს, 0 გრადუსი დაფიქსირდება 27 იანვარს. ნალექი შენარჩუნდება 28 იანვარს, ტემპერატურა -1 გრადუსამდე დაიკლებს, -2 გრადუსი დაფიქსირდება 29 იანვარს. ასეთი იყო 23 იანვრის დღის ქრონიკა. ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.